ეწევით საოფისე საქმიანობას. ჩართული ხართ ტურისტულ ბიზნესში. აწარმოებთ ფარმაცევტულ პროდუქციას. უზრუნველყოფთ ფრენებს საჰაერო სივრცეში. ასხამთ სამარკო ღვინოს. ჩამონათვალი შეიძლება უსასრულოდ გაგრძელდეს. ანუ იმის მიუხედავად აწარმოებთ თუ მოიხმართ, თანაბრად და თანაც აუცილებლად საჭიროებთ სტანდარტს, რომლის გარეშეც ვერ შეძლებთ თვით ელემენტარული საქმიანობის განხორციელებასაც კი. ეს GeoSTM-ია, საქართველოს სტანდარტებისა და მეტროლოგიის ეროვნული სააგენტო. დაწესებულება, სადაც იქმნება და მუშავდება სტანდარტები, სადაც მეცნიერულად განისაზღვრება საერთაშორისო დაღიარებული გაზომვის ერთეულები, სადაც მკვიდრდება უნივერსალური ენა სახელად სტანდარტი და მეტროლოგია. ვზომავთ, ვქმნით, ვამკვიდრებთ.